კოლოზის დროინდელი ფაიფურის ჭურჭელი, ანტიკვარული ავეჯი და ხელოვნების ნიმუშები კედლებზე ქართული პოლიტიკოსების ახალი გატაცება. ეს მოდა სალომე ზურაბიშვილმა დაამკვიდრა, როცა მთელი თბილისის ანტიკვარები ბიუჯეტის ფულით ყიდა და პრეზიდენტის სასახლე ირანული მამლებით მოკასმა. ახლა ანტიკვარების მაღაზიაში უკვე პოლიტიკოსების რიგებია. ძველ ავეჯსაც ფასი დაედო და ჭურჭელსაც. ეგ რა ღირს? $400. ფერწერულ ტილოებში ფული ჩადება პოლიტიკოსებისთვის პრესტიჟის საქმეა და თან ყველაზე უსაფრთხო ინვესტიციად ითვლება. იხდი ფულს ნახატში, რომლის მიმართაც განსაკუთრებული ემოციური ინტერესი, დამოკიდებულება გაქვს და თან შენი სახლის კედელზე საინტერესო აქტივს ყინა. აქტივს, რომელიც სტაბილურიცაა და რომელსაც ფასი სულ აქვს. $14-15 million. $36,200,500. ეს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სოტბის აუქციონია. ამ გამოფენა გაყიდვაზე გენიალური ქართველი მხატვრის ლადო გუდიაშვილის სულ 14 შედევრი გაიყიდა. 14-დან 2 ფურცელზე ფანქრით შესრულებული ნახატი იყო. ერთ შემთხვევაში გუდიაშვილის ნახატის საწყისი ფასი 20,000 ფუნტი სტერლინგია მითითებული, მეორეზე კი 12,000 ფუნტი სტერლინგი. გაცილებით დიდია მათი საბოლოო ღირებულება. ქართველი ფერმწერის ასეთი ფანქრით ფურცელზე შესრულებული ნახატი ინახება დეპუტატ მამუკა მდინარაძის ბინაში. თუმცა ის ამტკიცებს, რომ გუდიაშვილი 2000 ლარად იყიდა. ყველაზე უცნაური ამ ისტორიაში კიდევ ერთი გარემოება. 2019 წელს შევსებულ დეკლარაციაში ვკითხულობთ, რომ მამუკა მდინარაძეს სულ 4 ფერწერული ტილო აქვს, აქედან ერთი გუდიაშვილია. დიახ, ტილო და არა ფურცელზე შესრულებული ნახატი. ისიც 2010 წელს ნაყიდი და ფასი 16,000 ლარია მითითებული. აქ ჩნდება კითხვა: გუდიაშვილის რა ნამუშევარს ფლობს რეალურად ოცნების დეპუტატი? ტილოზე შესრულებულს თუ ფურცელზე? 2000 ლარიანს თუ 16,000 ლარიანს და როგორ მოახერხა ქართველი მხატვრის ასეთი შედევრის ასეთ დაბალ ფასად ყიდვა? გარდა ამისა, თუ 2019 წელს მითითებული აქვს, რომ გუდიაშვილის ტილო ჰქონდა, მაშინ 2021 წლის დეკლარაციაში როგორ გაუფასურდა ნახატი ისე, რომ ის 2000 ლარიანი გახდა და რატომ დაწერა, რომ ის ფანქრით ფურცელზეა შესრულებული? ეს კითხვები მამუკა მდინარაძისთვის გვინდოდა დაგვესვა, მაგრამ ამ თემაზე დეპუტატმა ჩვენთან შეხვედრა არ ისურვა. თქვენი საყვარელი მხატვარი რომელია? ვინსენტ ვან გოგი. და ქართველებიდან? ქართველებიდან ელენე ახვლედიანი, კაკაბაძე და ნიკო ფიროსმანი. არჩილ თალაკვაძე იმ დეპუტატებს შორის არის, რომელიც ამტკიცებს, რომ მოდას ვერ ეყვა და ქართველი მხატვრების სტილოები ჯერ არ ყიდია. მოსწონს ახვლედიანი და კაკაბაძე, თუმცა მისი ქართული ოცნება ჯერ არასრულებულა. არც ერთი არ? საიდან უნდა მქონდეს? დეპუტატების ნაწილი ზვირად ნაყიდ ხელოვნების ნიმუშებს მალავს. არწერს დეკლარაციაში, რომ 10,000-ობით ლარი ნახატებში გადაიხადა. პრინციპით მაინც არავინ გადაამოწმებს, პირად კოლექციას ამდიდრებენ, ოღონდ ჩუმად, დეკლარაციების გვერდისავლით. თანამედროვე ქართულ მხატვრებს შორის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ლევან ლაღიძეა, მხატვარი სხვა გალაქტიკიდან. მისმა ნამუშევრებმა მსოფლიო წლების წინა ალაპარაკა. ლაღიძის ერთ ნამუშევარს ფლობს ქართული ოცნების დეპუტატი, მაგრამ რა დაუჭდა მარიამ ლაშხს? ლაღიძის მხატვრობა ამაზე დეკლარაციაში არაფერს წერს, დუმს კამერების წინაც. გაქვთ ცნობილი მხატვრების ფერწერული სტილები? კი ბატონო, ლევან ლაღიძის სტილი მაქვს. სხვა? მხოლოდ ეს ერთი ტილო? არა, რა თქმა უნდა, მაქვს სხვადასხვა ტილოები აბულაძე. გიყვართ მოკლედ მხატვრობა? კი ბატონო. დეკლარაციებში რატომ არ გაქვთ შეტანილი ნამუშევრები? დეკლარაციაში არის, ანუ იმ თანხის ღირებულების არ არის მის მხატვრობა და ამიტომ. დეპუტატი ნამუშევრის ფასს არ გვეუბნება. ამიტომ ლევან ლაღიძის ტილოს ფასის გასარკვევად გალერისტებს ურეკავთ. გვაინტერესებს რა ღირს მხატვრის ნახატი ზომით 46-55-ზე. ლევან ლაღიძის ნახატის ფასი მაინტერესებს, შეგიძლია მითხრათ? კი ბატონო, $5,000.
დეპუტატებისთვის უკვე წესად იქცა. უძვირფასესი ნახატების დეკლარაციებში გაუფასურება. თითო ტილოში 10,000-ობით ლარსი ხდიან, მაგრამ დეკლარაციაში ან არ წერენ, ან მინიმალურ ფასებს უთითებენ. დიდი კოლექცია აქვს ქართული ოცნების კიდევ ერთ დეპუტატს დავით სონგულაშვილს და ისიც მალავს. ჩურჩიკა და ფოდიაშვილი და რაღაცები შეიძლება ქონდეს, მაგრამ ეგ არ არის არსები, არ ის რასაც თქვენ ფერწერულ ტილებს გულისხმობთ. საწუხარო ძალიან გამიხარდებოდა რომ ფლობდე. დეკლარაციის შეტანა ამ ნახატებს არ ჭირდება. ის რაც დეკლარირება ეკუთვნის ყველაფერი დეკლარირებული მაქვს აბსოლუტურად. გავარკვიეთ რომ ქართული ოცნების დეპუტატების ნაწილი ცნობილ ქართულ მხატვრებს, საკუთარი ოჯახის წევრების პორტრეტებს ახატინებს. აქედან ერთ-ერთი ბექა ოდიშარიაც ყოფილა. ოდიშარიამ მეუღლის პორტრეტი ოლეგ ტინჩენკოს დაახატინა. მხატვრის თანაშემწე შაბათის ეთერს უბესტურებს, რომ დეპუტატის შეკვეთა დაეხატათ მეუღლე ნამდვილად მიიღეს. მაგრამ როდის შეასრულა ეს ნახატი ტინჩენკომ, ზუსტად დროს ვერ იხსენებენ. ბექა ოდიშარიამ რამე შეგიკვეთათ ბატონ ოლეგთან? რა ძინ ხო? ცოტა ხნის წინ, აი მაგალითად მეუღლის პორტრეტი. ა, კი. როდის შეგიკვეთათ ეგ დაახლოებით? ხო არ გახსენდებათ, ალო? აი მესეჯს არ ვახსოვს, მაგრამ დაანახოთ არიყო. ეს ერთ-ერთია იმ ათობით სხვა ნახატ შორის, რომელიც ახლა ოდიშარიების სახლში კიდია. ნახატებში გადახდილი მინიმალური თანხა 1000 ლარია, მაქსიმალური 4000. თუმცა ჩვენი ინფორმაციით, ოდიშარიას პირად კოლექციაში ტიმჩენკოს გარდა 10-ჯერ უფრო ძვირიანი და ძირფასი ნახატები კიდია. პარლამენტში გამოკითხვის დროს ვარკვევთ, რომ მოდას თითქმის ყველა მიყვება. შედევრების სახლში მოსონთ, თუმცა საჯაროებას თავს არიდებენ. იციან, რომ აქვთ ჩუბჩიკა, აბრამიშვილი, აბულაძე, ფოდიაშვილი, მაგრამ ნახატების სახელებს საერთოდ ვერ იხსენებენ. ნახატების შემგროვებლები ხშირ შემთხვევაში მეუღლეები არიან და ეს თემაც მათ განკარგულებაში ყოფილა. ჩუბჩიკას ნახატი მაქვს ერთი და მეტი, რა ვიცი რა გითხრათ ახლა. ქართველი მხატვრებიდან ესეთი ცნობილი ვინც არის, ეგ არის და აბრამიშვილი არის ჩემი მეუღლე, აგროვებ და რამდენიმე ნახატი გვაქვს აბრამიშვილის. კიდე რამდენი თანამედროვე მხატვრის, მაგათ ირაკლის სუთიძის რამდენიმე ნახატი. თიმშერ გუჯეჯიანის, ლეო ხოჯელანის. ნიჟარაძის. ნიჟარაძე მოგწონს? მოგწონს. რომელი ტილოები გაქვს სახლში, რომელი ფერწერული ტილოები გაქვს? არა, მე გვიხომისი ხოჯელანის ნახატი მაქვს. გაჩუქეთ თუ იყიდით? არა, მაჩუქა. ნიკო ცეცხლაძის ტილო მაქვს მხოლოდ. სხვა არა. დეკლარაციის შეტანილი გაქვთ? არ ექვემდებარება დეკლარირებას, დაახლოებით 250 ლარი ღირს. რომელი ნახატები გაქვთ აი სახელმწიფო გაგეთ? აა, სამწუხაროდ ბევრი არაფერი. ერთადერთი ნახატი მაქვს ჩემი შეძენილი. გუგუშვილის სახელი არ მახსოვს. გაგოშიძეა. სულაკაურის არის, ოღონდა არჩილ სულაკაურის. გუდიაშვილი მეყვარს ძალიან. გაქვთ გუდიაშვილის ნახატები? არა, ძალიან ძვირია. ორიგინალი ესე ადვილი არ არის. ანუ არც ერთი ნახატი არა გაქვს? ალბომებში კი რა თქმა, რეპროდუქცია, მაგრამ კილო არ მაქვს. მეგი მხატვრის ტილოები მაქვს, მაგრამ ორიგინალი არც ერთი. სხვადასხვა მხატვრის სტილოები გვაქვს, მაგრამ ეს მხოლოდ სილამაზისთვის. მადლობა. პარლამენტის მდიდარი ოპოზიციონერი დეპუტატი გვარწმუნებს, რომ გუდიაშვილის მხოლოდ რეპროდუქციები აქვს. ფოტოაპარატით გამრავლებული ნახატები. არ გუმხელს რა ნახატები კიდია სახლის კედლებზე, როდის შეიძინა და რა ფასად. ამის შესახებ ინფორმაცია არ აქვს მითითებული არც დეკლარაციაში. დავით ზილფიმიანი, ნამდვილი გუდიაშვილის სანახავად ქაშვეთის ეკლესიაში გვამისამართებს. ისიც სად არის გუდიაშვილის მოხატული ულამაზესი ფრესკა. ჩვენს წინ აქ ეკლესიაში ქაშვეთი. მეათე მოწვევის პარლამენტში ნახატების კოლექციონერი თუ ვინმეზე შეიძლება თქვა, ეს ნატო ჩხეიძეა. მის ანგარიშზე 160 ფერწერული ტილოა. ხელოვნების რომელ ნიმუშებს ფლობს პოლიტიკოსი, ამის საკითხვა დეკლარაციაში შეუძლებელია. არ არის მითითებული არც ფასები, მხოლოდ მათი საერთო რაოდენობა. ბანანაიძის ჟანრია იმ ხატრები და რომლებიც მე მომწონს. რომელი მხატრები მოგწონთ? ну абрамишвили там где-то мелома
მუდიაშვილი მას რამდენიმე ოღონდ პეპერა არა სამწუხაროდ მხოლოდ გრაფიკა თიანხოშვილი მაქვს, აფლედიანი მაქვს, დაახლოებით რა ღირებულებისა ქალბატონო ნატო, აი რატომ არ არის თანხა მითითებული დეკლარაციაში? ეხლა შეგები ხომ არ არის, არის ზოგი ოჯახიდან გუდიაშვილის ორი ტილო აქვს კობა ნაყოფიას. ამაში ნაყოფიას $25,000 გადაუხდია. ნახატების სახელები არ ვიცით. პოლიტიკოსს ის მითითებული არ აქვს. გუდიაშვილს ფლობს გახარიას თანაგუნდელი გიორგი ხოჯავანიშვილიც, მაგრამ თუ ამ დეკლარაციას დავეყრდნობით დეპუტატისთვის, ის უჩუქებიათ. ჩვენ ბიზნესში ვართ, ედა ჩემი შვილი უკვე ერთობრივად 12 წელია და მე უკვე 20 წელია. ნახატებს მეუღლისთვის ყიდულობს ბეჟან წაკაძეც. ქართული ოცნების მილიონერი დეპუტატის კოლექციაშია ელენე ახვლედიანის ორი პეიზაჟი. ჯამში ახვლედიანის ნამუშევრებში დეპუტატს 132,000 ლარი გადაუხდია. ტიმჩენკოს პრინცესაში 16,500 ლარი. თაიგულში კი 59,500. საყვარელ ქალს ბეჟან წაკაძემ აჩუქა სტალინის ნახატიც, ასევე 66,000-ად შეფასებული. ყველაზე მეტი ვისი ტილო გაქვთ? ჩემ მეუღლე არის, მაგის იგი მე არ ვესმის, მაგრამ ჩემ მეუღლეს უყვარდა, არ ვიცი ახლა რა ესენი რაც აგვაქვს ეს მოგწო, რაც მოგწოს ის არის. სახლი დიდია და რაღაც ნახატები ყოველდღე ქონდეს სახლში, ეს არის. ჯუღაშვილს გარდა უხატე სტალინს უძახიან, სტალი თავისი ფსევდონიმი აქვს. სტალინი არის იოსებ ჯუღაშვილის შვილიშვილი, რომელიც არის მხატვარი და არის ამერიკაში, მისი ნახატი. დეპუტატების მცირე ნაწილს სახლში ნახატები არ აქვს. მათი დათვალიერება მუზეუმებში უფრო ყარებიათ. ვეტრფე ახვლედიანის ნამუშევრებს ძალიან კარგი ის აქვს თბილისზე, ძალიან საინტერესო. თანამედროვე ხა ტიმჩენკო არის ძალიან მაგარი, ოლეგ ტიმჩენკო. სამწუხაროდ არა. მე შემონება თუ გალერეაში დავთვალე, ისე რომ კონდეს ტილოები ამდენადაც არ. მარტო ჩემი მეგობრის ნახატები მაქვს სახლში. ცნობილი მხატვრები არ გაქვთ? სამწუხაროდ არ. მე ნახატებში ინვესტიციების დრო არ მქონდა არასდროს. ბიტკოინებში მაქვს ინვესტიცია ჩადებული. ცნობილი ქართველი მხატვრების ნამუშევრების დიდი ნაწილი დეპუტატებს გალერეაში აქვთ შეძენილი. ნაწილი კი ოჯახებიდან. იმ ოჯახებიდან, ვისაც შედევრები წინაპრებმა დაუტოვეს. თუმცა გაჭირვების გამო გაყიდეს.